coronavirusi iseti patara, rom chuen gvirdeba mikroskopi mis dasanahat. Mikroskopshi is tsagavs gvirgvins da amitom ezakhlian gvirgvinosans igive coronavirus. Man rom itetskhos unda mietepos adamianis sxeuls, adamianis organoebs. Is chadis piridan, tskhvilidan da tvalidan adamianis organizmshi. Საბედნიეროდ, ადამიანის ორგანიზმს გააჩნია იმუნური სისტემა, იგივე დამცავი სისტემა. ეს სისტემა ცდილობს გააგდოს ვირუსი ჩვენი ორგანიზმიდან. ადამიანის ორგანიზმი იცნობს ძალიან ბევრი ტიპის ვირუსებს, მაგრამ ამ შემთხვევაში კორონავირუსი არ იცნობს, არ იცის როგორ მოერიოს მას, არ იცის როგორ გააგდოს ჩვენი ორგანიზმიდან. Amis gamo, ძალიან ბევრი ადამიანები არიან ძალიან ცუდად. Коронавирусი შეიძლება დაემართოს ყველა ადამიანს, როგორც ბავშვებს, ასევე დიდებს, მშობლებს, მოხუცებს და ყველა ადამიანს. Amis gamo, დახურეს სკოლები და ძალიან ბევრი დაწესებულებები, რათა თავიდან აიცილონ ვირუსის გავრცელება. Radgan არ არსებობს წამლები და არ არსებობს ვაქცინა, ამის გამო ვირუს შეუძლია გადავიდეს ერთი ადამიანიდან მეორე ადამიანზე. Ეს ხდება როგორც დახველებით, ასევე დაცემინებით და ვირუსის წვეთები ხდება სახელურზე, სხვადასხვა ნივთებზე და ამის შედეგად ადამიანის სხეულში. Საკმარისია ერთი წვეთი და კორონავირუსი მაშინვე ხვდება ადამიანის სხეულში. Ის ძალიან სწრაფია. Ჩვენ უნდა დავიმახსოვროთ შემდეგი წესები. Ხელები, რაც შეიძლება ხშირად უნდა დავიბანოთ. Აუცილებლად საბნით და თბილი წყლით. Უნდა დავითვალოთ 20-მდე. 20 წამის განმავლობაში მაინც უნდა დავიბანოთ ხელები. Თუ დაგვახველებს, სახეზე ავიფაროთ მკლავი და არა ხელი. Arasodes chavidet tskhvirshi da pirshi titi. Autsileblat unda davitsvat distantsia sul mtsire 1 metri. Ase 1 daavadebuli adamiani ver gadastebs meore adamians virus. Qvelaze kargi gamosavali ki am virustan brzolashi aris is rom davchet sakhshi. Amit avitsirebt virusis gavtselebas. Virusi moiqves da tsava.